გურჯაანის კულტურის ცენტრში მუნიციპალიტეტში მცხოვრები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბენეფიციართათვის სპექტაკლი გაიმართა. ღონისძიება, რომელიც მერიის ადგილობრივი კულტურის ცენტრისა და საზოგადოება წითელი ჯვრის მხარდაჭერით ჩატარდა, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დაცვის დღეს მიეძღვნა. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა დაცვის დღესთან დაკავშირებით გაიმართა წარმოდგენა, რომელსაც გურჯაანში მოქმედი ცენტრების ბენეფიციარები დაესწრნენ. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ღონისძიებების ჩატარება, რადგანაც ისინი ხელს უწყობს მათ სოციალურ ინტეგრაციას და საზოგადოებაში აქტიურ ჩართულობას. მნიშვნელოვანია და ჩვენი ვალდებულებაცაა ხელი შევუწყოთ და განვახორციელოთ ისეთი პროგრამები და პროექტები, რომელიც ხელს შეუწყობს მათთვის სერვისებზე ხელმისაწვდომობას, ჯანსაღი და თანაბარი გარემოს შექმნას, რისთვისაც მერია არაერთ პროგრამას ახორციელებს. მადლობა მინდა გადაუხადო დღევანდელი დღისთვის აქ მოწვევისთვის მერიას. დიდი მადლობა ასეთ ბავშვებს და რომ გვერდით უდგანან, რა თქმა უნდა, და ულოცავ დღევანდელ დღეს ამ ყველა შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვებს და უსურვებ უღრუბლოცას და ბედნიერ მომავალს.